გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ მისტერ ლაშა და დღეს გებრუნებით შემდეგი ვიდეოთი. დღევანდელ ვიდეოში ვქაჩავთ ლილის 10 წუთის განმავლობაში. ეს ვაძრიელებ ახლა და ვნახოთ აბა 10 წუთის განმავლობაში სადამდე ავქაჩავ. მე დიდი ხანი ავქაჩავ ლილის და მოკლედ შევუდგეთ ახლა. 7-ზე მეტზე ვერ გავაძრიელე, რადგანაც ბევრი ბრაულერები დავყარი დღეს და იმიტომ რომ ესე ვთქვათ, ბევრი ბრაულერები დავყარი და ყველა რომ გავაძრიელო, შემდეგ აღარ მოყოფა რა ისი. გავაძრიელე აქამდე და იყოს რა. შემდეგ უფრო მეტზე გავაძრიელებ. კაი, მას ბოტი არის. უკვე სიზზე მოვიგებ, მაგრამ დიდი ხანი გრძელდება შოუ და ისე. ჯობია ისე უბრალოდ და რაღაცა ეგეთი ვთქვათ რა. ბამ ბუმ ბამ ბუმ. მიდი მოარტყი, არა ეს პროფესიონალია ძმაო. ოპა! ნუ ჩვენი პირველი მეჩი, რა თქმა უნდა მოვიგე ეს მარტივად, მაგრამ ბოტები არიან და მაგიტომ ესე რომ დალაიქეთ როგორ მოხდა, ვინც უყურებთ აუცილებლად. ნუ ხა ამიტომ ასე რომ წავაგო. მოკლედ. ვიდით აქ არა ბიჭო, უბრალოდ აქ ავქაჩოთ რა. მეგობრებო, დღეს ალბათ კიდე ორ ვიდეოს ვტოვდებ ან ერთს. ლოკო. უფ. მიდი. რატო არიან ესეთი პროფესიონალები? მაგრამ მოდი ესე ჩემიანის ბიჭო ერთი პროფესია ვგაძრიელე. ოპა, ნუ ეს გავიტანი ახლა გოლს. ჩემი რა მიდივა? ბიჭო, მაიდა ბოთია. აუ, იმენა რა. 3 საათი ბიჭო გოლი ვერ გავიტანით რა, საზოგადოებრივად. და შეიძლება მაგარი მამარდაშვილი იყოს. არ მეგონა ეგეთი მამარდაშვილი თუ იყო. ჩემი მამა წაიღო ბურთი და პოკოს ლოკოსმა გაიტანა უმარტივესად გოლი და მოგეთ ეს მეჩიც. მოწავიდეთ play again-ზე. ჩემიანმა დამთანხმდნენ და მეც წავყევი. მე როგორც ყოველ ვიდეოში ისე დღეს არ მიჭედავს, რატომღაც არ ვიცი რა ხდება Brawl Stars-ში. ხო, მაგრამ ხო. არ მიჭედავს რა ვქნა. ისეც კარგია. დაგიმით ბიჭო. ძალიან მარტო. გავიტანეთ გოლი. არც მიგვიყენებია და გავქრეთ. ჩემიანი პოკოს ლოკოსია ეს როგორც ძლიერი ტიპი. ეს უკვე 4 წუთი გავიდა რა. დავნახოთ. გავნახოთ აბა რადამდე. ვკაჩავთ აბა. ჯერ ძალიან მალე გადის ბიჭო დრო და მე უკვე ძალიან ცოტას ვკაჩავ. ხო, იქ აბას რომელსაც აქ. არა, მან გაიტანა გოლი. ოპანა. აუ ბიჭო რა, რა ცოტა მაქვს სიცოცხლე. ჩემიანი ბრნეაცი ბაქი. აუ ქენჯი ძალიან მინდა რა. აი, ყველა ბროლეზეც მყავს. გენჯი მინდა აქედან ყველაზე მეტი რა. ოპა, ბეა. პას, პას, ძმა, პას. ფუში არ იცი პას თუ მოსმენთ. ისმის ძმა ტირს ჩემი აქ. ძალიან მარტივად ვიგებთ, მაგრამ დრო გადის და ძალიან 100-108 წრე ვიჭო სლას. არის რა 108 წრე სლას. ნუ მოდი ამ მატჩის მერე დავაპაუზებ, საფუჩავ და დაგიბრუნდებით 60 შეიძლება რა ვიჯი დავტყობ საკეთე. ბამ ბამ. ბუმ. ფი. ერთ ქირსაც რო ვერ ვაკეთებ, აი ეს მიკვირს რა როგორი ბამ ბუმ ბი ბუმ ბამ ბამ ბუმ. ლოკოსომ გაიტანა ისევ გოლი და უკვე ახლა დავაპაუზებ და ცოტა დაგიბრუნდებით ისევ.